კვირა საღამომშვიდობისა, ძვირფასო მეგობრებო, მიუხედავად ბევრი მცდელობისა, თქვენ მაინც ტელეეკრანებთან ხართ და გაქვთ საშუალება იკითხოთ მაინც, როგორ გრძნობს თავს ქართული დემოკრატია. გავყვეთ მოვლენათა აღწერას გასული კვირის და გადაცემის ბოლოსკენ ალბათ თავად თქვენს დაუსვამთ დიაგნოზს იმ დაავადებას, რომლითაც ჯერჯერობით კვლავ საავადმყოფოშია ჩვენი მშვენიერი ქალბატონი. მინდა ერთ რამაზე კვლავ შევთანხმდეთ, რომ 19 ივნისი ეს არის ჩვენთვის, მათთვის, ვისაც გვაქვს საშუალება თავისუფალი საუბრის და გვაქვს სურვილი ვიყოთ თავისუფალი მოქალაქენი ჩვენი ქვეყნისა. ხოლო ხელისუფლებისთვის ჩვენი საპარლამენტო ანუ საკანონმდებლო იქნება ეს თუ აღმასრულებელი, ჯერჯერობით მაისი არ დასრულებულა. როგორც წინა გადაცემისას შევთანხმდით, მათ ჯერ კიდევ მაისის ვალი ძალიან ბევრი აქვთ გასასტუმრებელი და ისინი მაისში ჩარჩენილნი არიან, ვიდრე საკუთარ პირობებს არ შეასრულებენ. ისევე, როგორც მოთხოვნებს მთელი საერთაშორისო თანამეგობრობის. ამიტომ საიუბილეო თარიღს ულოცავ, დღეს მათთვის 50 მაისი გახლავთ. აი ამ 50 მაისისთვის როგორი მიღწევებით მოვიდა ჩვენი სახელმწიფოებრიობა, ნელ-ნელა მივყვეთ მოვლენათა მსვლელობას. გასული კვირა იყო კიდევ ერთი დასტური საკმაოდ უცნაური მოდელის კაცთმოყვარეობისა, რომელიც გააჩნია ჩვენს უაღრესად სამართლებრივი გზით არჩეულ საპარლამენტო უმრავლესობას. ისინი დიდი ხნის ფიქრის შემდეგ დათანხმდნენ მოესმინათ ანგარიში საქართველოს სახალხო დამცველისა, ომბუდსმენისა. ანგარიში გახსოვთ, რომ 570 გვერდზე მეტ შეიცავდა, ცხადია მისი მოკლე ანალიზი იყო წარმოჩენილი, მაგრამ საქმე ის გახლავთ, რომ რეაგირება ჩვენი პარლამენტის იყო ისეთივე, როგორც წინა წლებში. არანაირი სერიოზული განხილვა არ ყოფილა, არანაირი ცდელობა, რომ ვინმეს რამე გამოეძიებინა ამ დოკუმენტთან დაკავშირებით, რაიმე მკვეთრი შეფასებებისგან ხელისუფლება თავს იკავებდა, ცდილობდა მაქსიმალურად დაემცირებინა საქმე, რომელიც რეალურად გაკეთდა ომბუდსმენის მიერ და ასეთი სურათის წარმოჩენით. დარჩა გულგახეთქილი ტელემაყურებელი, ვინც უყურებდა სესიის მსვლელობას, დარჩა გულგატეხილი მოსახლეობა, რომელიც მიხვდა, რომ რაიმე ახლის მოლოდინი ზედმეტი ფუფუნებაა ამ ხელისუფლებისგან და მივიღეთ ის, რაც უნდა მიგვეღო თურმე, პარლამენტმა ცნობად მიიღო ასეთი დოკუმენტის არსებობა. უკაცრავად, დარბაზში ამ მოხსენების ბოლოსთვის 20 ადამიანი რომ იშდა, დანარჩენმა 130-მა როგორ უნდა მიიღოს ეს ყველაფერი ცნობად. ესეთი ვინ იყო ორგანიზატორი ამ დაგეგმილი კოლექტიური შატალოსი, რაც შემოგთავაზა ნაციონალურმა მოძრაობამ. და საერთოდ როგორ უნდა მიიღოს ცნობად ადამიანთა იმ ჯგუფმა ინფორმაცია, რომელიც მას არ მოусმენია და ალბათ ეს რაიმე ახალი ტიპის საშემოდგომო გამოცდები იქნება ამ ცუღლუტი პარლამენტარებისთვის. საზოგადოება კი, როგორც იყო მოლოდინის ვითარებაში, ასევე დარჩა, რადგან ფიქრობს, რომ არანაირი სიკეთე ჩვენი სახელმწიფოსთვის არ მოაქვს იმ ფაქტს, რომ თუნდაც ევროპაში ვიყოთ მეორენი, როგორც დამნაშავე ერი. თითქოს ევროპის მასშტაბით რუსეთი გვისწრებს პატიმართა რაოდენობით 100,000 მოსახლეზე, მაგრამ რუქას თუ შევხედავთ, მივხვდებით, რომ რუსეთი არა მარტო ევროპული, არამედ აზიური კონტინენტის და შორეული აღმოსავლეთის ტერიტორიის მფლობელიც გახლავთ და თუ წმინდა ევროპულ ნაწილზე ვილაპარაკებთ, ალბათ საქართველო უპირობო პირველ ადგილზეა, როგორც
დამნაშავე ერი პატიმართა რაოდენობით. ხოლო იმ 216 სახელმწიფოს შორის, რომელთანაც შეფასებულია ასეთი პატიმრების შეფარდება მოსახლეობასთან, ჩვენ საპატიო მე-6 ადგილი ვიკავია. 210 ქვეყანა ჩვენზე წესიერი მოქალაქეებით ამაყობს. ასეთ ვითარებაში პარლამენტი თვლის, რომ ყველაფერი რიგზია და თუ კი რამე ნაკლია სადმე, იგივე ფრაზა ყოველთვის მომარჯვებულია, გასაკეთებელი კიდევ ბევრია. აკეთეთ ბატონო, აკეთეთ, მაგრამ თუ მხოლოდ ცნობად მიღებას აპირებთ იმ ინფორმაციის, რომელიც არ გსიამოვნებთ, მომიტევეთ, მაგრამ კიდევ ბევრი რამის მიღება მოგიწევთ ცნობად. შეგიძლიათ ბატონებო ცნობად მიიღოთ ის ფაქტი, რომ სერიოზული უკმაყოფილება არის მოსახლეობაში თქვენი შიშის გამოხატვით, რომელიც მუდმივად კანონმდებლობაში ჰპოვებს ხოლმე თავშესაფარს, მას შემდეგ რაც რამოდენიმე დღე ღელვა მოუწევს რუსთაველის გამზირის შემყურეს. დიახ, გილოცავთ ასეთ გულწრფელ შიშს, რომელსაც არ ერიდებით, რომ წარმოგვიჩინოთ როგორც შეფუთული უკვე ახალსაკანონმდებლო ინიციატივებით და ბოლოდინი სრულიად კაფიოა. თუ ვინმე ჩაიფიქრებს, რომ მონაწილეობა მიიღოს ამა თუ იმ საპროტესტო აქციაში, შეიძლება ის საკუთარი სადარბაზოდან გამოსვლისთანავე უკვე სამართალ დამრღვევი აღმოჩნდეს შესაბამისი შედეგებით. მაგრამ ის რამ მოგაფიქრებინათ, რომ ქვეყანა დაგეყოთ პირველხარისხოვან და დაბალხარისხოვან მოქალაქეებად. თუ სკოლაში რომელიმე ორი უფროს კლასელი წაკინკლავდება ერთმანეთთან, ერთ-ერთი შეიძლება სამუდამო პატიმარი გახდეს, თუ მეორის მამა, დედა, ბებია, ბაბუა აღმოჩნდა მაღალი თანამდებობის პირი. ან ზოგადად სახელმწიფო მოხელეებს რა უპირატესობა აქვს კერძო სექტორში მომუშავეებთან შედარებით? როგორ ფიქრობთ, უნდა მიიღოთ თუ არა ცნობად ის, რომ დემოკრატიისგან ძალიან შორს დგას თქვენი ხედვა და ყველაფერი, რაც შემოთავაზებულია რომელიმე ტიკტიკა ჩიორასაგან, არ შეიძლება უმალ კანონად აქციოთ, ვიდრე მას არ შეუმოწმებთ თუნდაც იმ კბილს, რომელსაც ცხენსაც კი უმოწმებენ ხოლმე, ვიდრე სახლში მოიყვანენ. ასე მარტივად კანონებთან თამაში, ვაი თუ გაიძულებთ, რომ კიდევ ბევრად მეტი რამ გაგიხდეთ ცნობად მისაღები. პარლამენტში არაერთი საინტერესო მოსაზრებაც მოვისმინეთ გასულ კვირას. საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი ბრძანებდა, რომ დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის მეთოდი მთელ დემოკრატიულ სამყაროში ნულოვანი ტოლერანტობაა. და ამის საფუძველს უმრავლესობის ლიდერს აძლევს ის ფაქტი, რომ იგი ესწრებოდა ლონდონში ინგლისის პარლამენტის ხდომას, სადაც პრემიერ-მინისტრმა ამ ქვეყნისა ბატონმა კამერონმა ბრძანა, რომ ქუჩაში მიმდინარე დანაშაულებების აღსაკვეთად გამოჩენილი უნდა იქნას ნულოვანი ტოლერანტობა. ფაქტი ასეთია, მაგრამ შეფასებაში ვერ დავენთანხმები ახალგაზრდა ლიდერს, რადგან თავარია რას ვგულისხმობთ ნულოვან ტოლერანტობაში და ვის აქვს ამ ნულოვანი ტოლერანტობის წარმოჩენის და გამოყენების უფლება. დემოკრატიულ სამყაროში ხომ უპირველეს ყოვლისა სწორედ სამართლიანი სასამართლო გახლავთ საფუძველი ასეთი დემოკრატიზმის. და სწორედ სასამართლოს აქვს უფლება იყოს უფრო ტოლერანტული თუ ნაკლებად ტოლერანტული გარკვეულ პერიოდში გარკვეული დანაშაულის მიმართ. მით უმეტეს დიდ ბრიტანეთში, სადაც
სამართალი საკმაოდ ორიგინალური წარმოშობის არის და ის პრეცედენტული ხასიათის არის. ასეთ ვითარებაში მერწმუნეთ არც დიდი ბრიტანეთის პრემიერის სიტყვებია რომ ტრაქტორისტი თავად უნდა განსაზღვრავდეს მის ბორბლებში ჩაწოლილი ადამიანის მიმართ ტოლერანტობის ხარისხს და არც პოლიტიკურად დაგეშილი პოლიცია. ეს გახლავთ სრულიად მიუკერძოებელი, საუკუნებრივი სამართლიანობის გამოცდილების მქონე სასამართლოს ფუნქცია. მით უმეტეს ნულოვანი ტოლერანტობა არ უნდა იყოს წარმოჩენილი პარლამენტის უმრავლესობის წევრთა მიერ მისივე უმცირესობის წარმომადგენელი კოლეგისადმი. ასეა თუ ისე, თუ ტერმინებს ვცდილობთ რომ დასავლეთიდან გადმოღებულს, ესე იგი, გავეცნოთ და გამოვიყენოთ ისინი, დასაკვირველია, ცოტა ღრმა წვდომა იმისთვის საჭირო, თუ რომელ ქვეყანაში ერთი და იგივე ფრაზა რას ნიშნავს. ნულოვანი ტოლერანტობა თბილისში იმაზე ნაკლებს ნიშნავს, რაც აქ ხდებოდა 26 მაისის გამთენიას. ეს ტოლერანტობის არც ერთ ფორმასთან მოსატანი ქმედება არ იყო. იქნებ ისიც მიიღოთ ცნობად, რომ რადგან 26 მაისი ვახსენე, 18-მა ქართველმა ჟურნალისტმა მიიღო დაზიანება, როგორაფერი ვთქვათ, შეურაცხყოფაზე და ისინი იყვნენ ნაცემი, შეურაცხყოფილნი და დაზარალებული მატერიალურადაც, რადგან მათ დაკარგეს საკუთარი მუშაობის შესაძლებლობა, დამტრეული ფოტო-ვიდეო ტექნიკა, მაგნიტოფილები დახეული და ასე შემდეგ. არც ერთი სისხლის სამართლის საქმე ამ ფაქტთან დაკავშირებით არ აღზრულა, გამოძიება არ დაწყებულა არც ერთ ფაქტზე, მიუხედავად იმისა, რომ 18 ჟურნალისტს შორის თითქმის ნახევარი მანდილოსნები გახდნენ და რომ თითქმის ნახევარმა ოფიციალურად მიმართეს საგამოძიებო ორგანოებს აქცეთი საჩივარით. მაგრამ ვისაუბრებ ქართული ტოლერანტობის უპრეცედენტო გამოსხივება მოხდა ერთ შემთხვევაში, როდესაც ნაცემი აღმოჩნდა და შემდგომ ფოტოაპარატს წართმეული ჩვენი ოკუპანტი მეზობელის მედია მაგნატის კომერსანტის ფოტოგრაფი. უფრო მეტიც იმავე საღამოს ჩვენს მიერ არაერთხელ უტიფრად მიჩნეულმა უტიაშვილმა დაამშვიდა მოსკოველი ჟურნალისტების ხელმძღვანელობა, რომ უკვე აღიძრა თურმე 26-ში ღამევე ასეთი სისხლის სამართლის საქმე, თუ როგორ გაბედეს კომერსანტის ფოტოკორესპონდენტის შეურაცხყოფა. ბატონებო, იქნებ ცნობად მიიღოთ ისიც, რომ საკმაოდ დიდი სკეპტიციზმია თქვენი კიდევ ერთი იდეის მიმართ, რასაც თქვენ დაარქვით განრიდების მექანიზმი. რაღაც ესეთი რელიგიური დატვირთვა აქვს ამ ტერმინს, რომ თითქოს რაღაც განდეგილის ცხოვრებაზე ზრუნავთ. თურმე განრიდების მექანიზმი ყოფილა სხვა არაფერი, თუ არა პროკურორის მიერ მოსამართლის ფუნქციების შეთავსება. ანუ იფიქრეთ და მოიფიქრეთ, რომ რა საჭიროა კიდე კოტე კობლაშვილი თავისი სამსახურით, თუ ქვეყანაში არსებობს ზურაბ ადეიშვილი. აფერում თქვენ ვაჟკაცობას გეთანხმებით, ეს მაინც გამოდგეს იქნებ თქვენი პოლიტიკის ერთ-ერთ და ალბათ ერთადერთ მაგალითად, რასაც თქვენ ქამრის შემოჭერას ეძახით. მაგრამ დემოკრატიასთან როგორ ურთიერთობაში ხართ ამ ვითარებაში, როდესაც თავად პროკურორი წყვეტს შეაჩეროს თუ არა რაიმე ტიპის სისხლის სამართლებრივი დევნა ცალკეული პირის მიმართ, თუ მან შესძლო დამოუკიდებლად ამოიღოს თანხა
იმავე ტიპის საპროცესო გარიგებებიდან და აღარ გააგრძელოს სამართლებრივი დევნა. ანუ რაღაც მინდა მოსამართლე. ისინი ხო ისედაც პროკურორის მითითებებით სარგებლობენ და აბა რა საჭიროა ზედმეტი კადრი. ასეთი გულსრფელები თუ იყავით, ნამდვილად არ გვეგონა, რომ მთელ მსოფლიოს დაანახოთ თქვენი მზაობა, პროკურატურა იყოს არამხოლოდ საკუთარი ფუნქციის შემსრულებელი, არამედ არამხოლოდ ფაქტიურად, არამედ იურიდიულადაც ჰქონდეს პრეტენზია სასამართლო საქმიანობის წარმართვისა. ასეთ ვითარებაში ხომ შემცირებული იქნება პატიმართა რაოდენობა. თუმცა არ იქნება შემცირებული ტომრების რაოდენობა იმ ფულისა, რომელსაც ზოგადად პროკურატურა მოიძიებს ხოლმე და იმედი გვაქვს, რომ კეთილი მიზნებისთვის ხმარობს მას. მიიღეთ ცნობად ასევე ის არც თუ სასურველი რეალობა, რომ თქვენი წარმატებული მცდელობა ქვეყნის დაყოფისა სხვადასხვა ნიშნით ორ ნაწილად იქნება ეს მხიარული საქართველო და დარდიანი საქართველო თუ კმაყოფილი საქართველო და გულგახეთქილი საქართველო კიდევ ერთი დაყოფა სწორედ გასულ კვირას მოხდა, როდესაც საქართველო გაიყო მწვადი ყლაპია საქართველოდ და ვეგეტარიანულ საქართველოდ. სწორედ იმიტომ, რომ პრაქტიკულად ბენდუნომიკის ახალმა გამოსხივებამ, რაც გამოიხატა ახლა ხორცის დაკვლის მონოპოლიზმის ჩამოყალიბებაში, გამოიწვია ის ფაქტი, რომ ნახევარზე მეტი საქართველოსი იქნება ვეგეტარიანელი. მიუხედავად იმისა, რომ მათი ბავშვობა და ახალგაზრდობა ასეთ მომავალს მათ არ უქადდა. იქნებ ამ მიზეზით მაინც, მაშინ როდესაც ვხედავთ, რომ ხდება უკვე ცნობიერების გადაგვარება ჩვენი მოსახლეობის, შეგვექმნა ის, რაც პოლონელებმა შექმნეს, როცა შემოჰქონდათ საკუთარ ქვეყანაში კანონი ლუსტრაციის შესახებ. მათ ჩამოაყალიბეს ეროვნული მეხსიერების ინსტიტუტი. იქნებ შთამომავლობისთვის ამბად მაინც შეგვენახა ასეთი ინსტიტუტის თაროებზე შემოწყობილი ნაშრომებით, მოგონებებით, ან ისტორიული ფაქტების შეჯერებით, თუ რანი ვიყავით, როგორი ურთიერთობა ჰქონდა საზოგადოების სხვადასხვა წევრს ერთმანეთთან, სხვადასხვა ფენას. ჩვენ გარკვეულ მინიშნებებს ვიღებთ უკანასკნელი გამოსვლებიდან პრეზიდენტის, თუ როგორი იყო და როგორი უნდა იყოს ქვეყანა. მაგალითად, იმავე განათლების რეფორმის არსი რაში უნდა მდგომარეობდეს. ეხლა ხანს მოვისმინეთ ჩვენ რაჭიდან, რომ თუ ადრე აბიტურიენტები საკუთარი ფლოსტებით გადადიოდნენ ქუჩის ერთი მხრიდან მეორეში და ეწყობოდნენ უნივერსიტეტში, ეხლა თურმე დროა ისეთი, რომ შორიდან კალოშებით ჩამოსულებმა უნდა მიიღონ განათლება და ისინი იქნებიან ჩვენი ქვეყნის ძირითადი მოლოდინი. არ ვიცი რა ტიპის პედაგოგიკას ეყრდნობა ასეთი განმარტებები, მაგრამ იმასაც თუ გავითვალისწინებთ იგივე ორატორმა როგორ ისაუბრა ახალგაზრდა წარჩინებულ სკოლა დამთავრებულ ადამიანებთან, სადაც ის ბრძანებდა, რომ ასე გვასწავლესო, სიცრუე არის კომუნიკაციის ინსტრუმენტიო. ფიქრობ, რომ ალბათ სხვა ლექციაზე იმასაც იტყოდნენ, რომ ეს არ გახლავთ ერთადერთი ინსტრუმენტი კომუნიკაციის, მაგრამ როგორც ჩანს, ყველა ლექციაზე დასწრება არ შედიოდა ზოგიერთი ორატორის ინტერესებში. ამიტომ მართლაც სიცრუე გახდა ქვეყანაში იმ კომუნიკაციის ინსტრუმენტი, რომლის მოწმენით ჩვენ პრაქტიკულად მთელი დღის განმავლობაში ვართ იმ მედია საშუალებებით, რომელიც არ ეკუთვნის ხალხს. და თუ კი
საუბრობთ იმაზე, რა უნდა მივიღოთ ცნობად, რომ არ გამომრჩეს, ვიდრე აი ამ ბოლო შეგონებამდე მივიდოდეთ, ჯერ იმასაც ვიტყვი, რომ ჩვენი წინა გადაცემის მოთხოვნა, სურვილი იმის თაობაზე, რომ შექმნილიყო რაიმე ინსტრუმენტი საქართველოსი იძულებისა დემოკრატიისთვის. თითქოს და ფეხს იდგამს და სულ ცოტა ხნის წინ მოვისმინეთ ჩვენ იმის თაობაზე, რომ შესაძლებელია საქართველოში დაფუძნდეს სპეციალური მისია, მუდმივ მოქმედი მისია ქართული დემოკრატიის და რეფორმების მონიტორინგისა. ასეთ ვითარებაში უფრო შვიდი იქნება ჩვენი მცდელობა, რომ შემოგთავაზოთ ბოლოს, რომ ცნობად მიიღოთ ბატონებო და ქალბატონებო, უმრავლესობის წევრებო, კიდევ ერთი რამ, რაც გამოთქვა და დაგვიტოვა როგორც ნაწილი მისი ერის მეხსიერებისა, რომელსაც დარწმუნებული ვარ თქვენ პატივსცემთ, ტომას ჯეფერსონმა. დარწმუნებული ვარ თქვენ ჩემზე კარგად იცით ყველაფერი ამ პიროვნების შესახებ. დიახის მე-19 საუკუნის პირველი 8 წელი გახლდათ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი და იგი ბრძანებდა სრულიად მკაფიოდ და არა ორ აზროვნად. აჯანყება ტირანიის წინააღმდეგ ღვთის მორჩილებაა. ღვთის მორჩილებისთვის საჭიროა ელემენტარული შინაგანი წესიერება. და ამ შემთხვევაში ბატონებო, ეჭვი არ შეგეპაროთ, რომ ბოლო კეთილი იქნება.